გესალმებით მეგობრებო, დღეს ვიღებ ისე ვიდეოს, ოღონდ დღეს გვექნება ძალიან მოკლე და ვიდეო. ასე რომ ვნახოთ. მოკლე ვიდეო გვექნება ძალიან, წუთი, ორი წუთი გვექნება, რადგან არ მცალია, ძალიან დაკავებული ვარ. და მოკლედ ხო, ცოტა დრო გვექნება. თან ბოტებზე ვთამაშობ, ეს უკვე ძალიან კარგია, ბოტებზე რო ვთამაშობ. პაკეტი კი მომცეს, მაგრამ კიდე მომცეს აქ საშუალება, ყველას აქვს ეს საშუალება, ასე რომ ნუ ბოტს პირველ მეორე თამაში, მესამე თამაშობ უკვე და ეს ძალიან კარგია, მიჩვეული იქნებით მეგობრებო ამას უკვე თქვენც. იმედია ყველას გაქვთ ბოტების პიპაკი აღებული. და კიდევაც გამიტანეს ერთი გოლი. შეიძლება დღეს მარტო პირველი ტაიმი მოვასწროთ, ასე მგონია. თუ მოვასწარი საერთოდ. აბა დაიძრა ბოტი. პასი ბოტნოლაცე, აქ შეიძლება გოლი, მაგრამ ვერ გაიტანა აქ. აბა ბოტნოლ 15, ბოტნოლ 3. პასებიც აქ კაი იყო, შემოირიგა გუნდი პასებით. იდეალურია, დაკარგა ბურთი აქ ბოტნოლ 11, იდეალურია დატრიალება, პასიც იდეალური, დაკარგა. მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში, სულ ფეხბურთზე არ გადავიღო ვიდეო და კომენტარებში დამიწერეთ, რაზე გადავიღო თამაში. შემიძლია Minecraft-ზე გადავიღო, ან ბილიარდზე, შეიძლება თუ გინდა დამიწერეთ რა თამაში გადავიღო. მე კომპიუტერით არ ვთამაშობ, iPad-ით ვთამაშობ ზოგადად, მაგრამ iPad-ით იმას ვიდეოებს iPad-ით ვიღებ ხოლმე და დამიწერეთ რა თამაში, ყველანაირი თამაში მაქვს მე და ხო, ყველანაირი თამაში მაქვს და შეგიძლია თვითონ. Schoolboy, ბილიარდი, Minecraft-ი, ყველაფერი. მეგობრებო, შეიძლება დღეს მარტო პირველი ტაიმი მოვასწროთ და საწყენი არ არის, ამიტომ მომავალში უფრო დიდ ვიდეოს კვირდებით. ზაფხულში გადავიღებ აუცილებლად 3-4 საათიანი, არა 1 საათიანს ვაპირებ ზაფხულში, ოღონდ ის ცოტა შეიძლება ზაფხულში ვერ მოვახერხო, მაგრამ როცა მოვახერხებ თქვენ თვითონაც ნახავთ. დაიძრა ბოტნო 15, მაგრამ საშუალება არ მიცეს. უცებ უნდა გაითამაშოს აქ ბურთი, გაითამაშა და მიცა ბოტნოლ 11-ს, დარტყმა, რა შანსი. რა როგორ არტყავენ მოხვევით ან ცოტა ჭედავს აქ. მაგრამ არა, არ ჭედავს. 36 წუთია, შეიძლება მოვასწროთ მეორე ტაიმიც, ან შეიძლება აი მეორე ტაიმი რო დაიწყოს რამოდენიმე წუთში დავამთავრო ვიდეო. ბოტნოლ 4 იდეალურია, ბოტნოლ 6, კარგი პასი ბოტნოლ 11-ზე, ბოტნოლ 5 იდეალურია, იდეალურია. ბოტნოლ 5 დარტყმა გამოვიდა. პირველი ტაიმი სრულდება. დამთავრდა პირველი ტაიმი. მაგრამ მეორე ტაიმში მნიშვნელოვნად მოვაცრეთ. შეიძლება მეორე ტაიმიც მოვასწროთ და თუ ვერ მოვასწრით, ანგარიშს გეტყვით რა ანგარიში დამთავრდება. აქ მოდი გოლკიპერს გამოვიყვან მე, ჯობია ესე. კარგია, კარგია, იდეალურად ვითამაშეთ აქ. კარგი პასები, იდეალურია. ეს რაღაცე რაც უკეთია, რაც ქვია რომ მოიხსნეს სტუდიაში, აი ოქროს ბურთებს რო სცემენ, მაგრამ და მოიხსნეს და ძალიან ცნობილები აღმოჩნდეთ. ეს უკვე რონალდოზე და მესიზე ცნობილები ფეხბურთელები არიან, უფრო ახლო იცნობს ვინც უკვე ფეხბურთელია ისინი იცნობენ უკვე ამას და ჩემი ვიდეოები ხშირად YouTube-ზე არ იდება, მათ ჩაწერეთ ლევანი გაბუნია და ესეთ ვიდეოებს ძალიან ბევრს ამოგიდოთ. ოღონდ მე ჯერ მარტო ფეხბურთზე მაქვს გადაღებული და მე მინდა რომ კიდე გადავიღო რამე სხვა თამაშზე. ძალიან გთხოვთ მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარები და რა ვიდეო გადავიღო, ძალიან გთხოვთ. აი მე ვაპირებ TikTok-ის შექმნაზე. TikTok-ში თუ გინდათ რომ გამოვჩნდე, ჩემი სახე რეალური სახე გამოვაჩინო. მითხარით TikTok-ი როგორ შევქნა და აუცილებლად ჩემს სახესაც იქ ნახავთ, ვინც მეტყვის მარტო იმას არა, თუ იმას სურვილი ექნება რომ სხვამაც ნახოს, მაშინ ყველა ნახავთ ჩემს სახეს და თუ მარტო ვინც მეტყვის TikTok-ი ასე უნდა შექმნაო, მარტო მაგას თუ უნდა ჩემი სახე ჩვენება, და მაგას ვაჩვენებ. ბოტნოლ 11 დაიზრა საჯარიმოშია დარტყმა. რა უცებ დაარტყა აქ? და მეგობრებო, მე გავხსენი, ახალი აპდეიტი გამოვიდა, როგორც იცით, და მეგობრებო, დამიწერეთ რა გავაკეთო ეს მობაილში, ანუ აი თქვენ რას აკეთებთ ხოლმე ეს მობაილში? ბევრი არ დაწერთ, ახლა ითამაშეო და რაღაც. აი რას აკეთებთ? აი 115 მილიონი რო გაქვთ. ფეხბურთელს ჯერ ვერ ვიყიდი, თუ მომეწონება აუცილებლად ვიყიდი. მე ვაპირებ ჯიჯი დონარუმას ყიდვას, მაგრამ მოიშორა ბოტნოლ 5 საჯარიმოში დარტყმა, ბოტნოლ 10-ის ჩამატება. იდეალური გოლი. რა გოლი, უკანა ფეხით, ან უკანა ფეხით. ესეთი სასწაული გოლი არ მინახია ჯერ. მეგობრებო, რამოდენიმე დღის წინ გამოვშ სამი ახალი ვიდეო. იმედია თუ ყურეთ, სადაც იყო აპდეიტი ლა ლიგის, ეხა არ ვიცი რა ქვია ამ აპდეიტს, მაგრამ ვიცი რომ აი მეკარეც გამოვიდა აქ. შეიძლება მეკარემაც რაღაცა გააკეთოს აქ. ანგარიში 2-1 ვაგებთ. და მეკარემ იდეალურად შეუცურა ბურთი, ბოტნოლად დარტყმა დააცლა. ამის შემდეგ ეხა კაი აზრი მომივიდა, ან Roblox-ი, ან ბილიარდი, ან Minecraft-ი. აქედან უნდა მოვარჩიოთ ერთ-ერთი. დამთავრდა მეგობრებო მატჩი. ნუ პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ მე ვიხდი ამისათვის ბოდიშს. ნუ მოდით ერთ რაღაცასაც გაგაფრთხილეთ. წინა ვიდეოში ერთ ვთქვით, ამას არ დაეჭერათო, მაგრამ ბოლომდე არ მიხსენებია ეს. რა იყო ბოლომ, ანუ რა იყო, აი Pitch Beats-ის update ყოფილა. აქ საჩუქარი რა გვაქვს? Climb 20 ცალი მოგცა? Dancer 20 ცალი? აქაც მოგცა 300 ჯემი? ვა, ძალიან კარგი. მოდი Holidays pack-ში 300 ჯემი, 100,000. ო, სუკერი! 102-იანი სუკერიც ყავდა აქ ძალიან, მე ამ 102-იან სუკერიც ყავდა 9 მილიონი. ნუ, ჩემგან ეს არ არის გასაკვირი. Day 3-იც მოვჩი ჩვენ. აბა ნახოთ სუკერი მართლა ყავს თუ არა, გვეყოლება რა თქმა უნდა. აი სუკერი. ესა მეგობრებო, ჩემი გუნდი, აი ესა ყველაზე კაი მოთამაშე, როგორც ყველამ ვიცით. და აქაც ნახოთ ბარემ რა გვაქვს. 200 ჯემი. რა მინდოდა რომ გამეკეთებინა. კარგით მეგობრებო, ნახვამდის, აბა ჰე და აბა ჰო. შემდეგ ვიდეოს დაელოდით რამოდენიმე დღეში.